ფლამასტერი. დოკო. სხებიც უნდა ნახე. ჯერა წაუშალო ანდროს და ხატოს. ამას უყურე. ავიდა და მოიპარა თაგვია და რაქნას. რაქნას თაგვიროა. ფასებო ეხა თავაბინაოთ ესენი და პირველ რიგში აი ეს შესანიშნაობა და უგემრიელესობა ჩემი საყვარელი ზეთის ხილი აი ანა რაიმე კაი სულელი აქვს უნდა გავსინჯო ახლა. გამოდი თაგვო. თაგვო. ახლა გავსინჯე თითომელი. აი მოგხერი. სამწიფე. მაგის კარში უნდა. მაგის რაგაცენი. ჩასადები წავიღო ხო? აი ამის მინი. ამის ჩასადები ხო უნდა გადავწო. მწვანე სხვა გემო აქვს, საშუალოფერო აქვს, იმას სხვა და წითელი შავ სხვა. როგორ მოგეწონა? მწვანე. მწვანე კაი. მუქი. აი გასინჯა მაგას. ესე გამეკურება რომ ეშენია. ო. შენ თავარია. შინა. ანდროს ეს აი განაგო. შენ მე. აი ესენია თან. აი ოთორე. ევა მოდი შეკრა. აშუალო. შეტევაზე მოდის. მოიცა? მე შევალაპოთ. ნახე სა. ო, ეს არ აშუება, ეს რა არის? არ ვიცი რა არის, რა საკეთებს. აა, ეს საკეთის ყوارა, აი ესე. რისი? ო. ასეთი სტაბილობთ და ხო, კბილეული ყველაფერი. ხო. ნება ჩამოვარდებული მოდია ხავას ეს ეფუშენი თამაშისაც ფოკუს რა ჩამოვარდებული ხატეიკა რა ცუდია შენი ეს ფესვებით ჩანს მიწა არ არის მიწა ახლა უნდა მიაყარო რა შეიტანო მიადაქში რა ისინი შიგნით ჩადაჭარი გაივსო ჩემი უჭრა გამთლიანი ფესვები გარეთა აკვავის? კაცო, ეხა დახატულზე ეგრეა, იმით. დახატულზე თლიანი ფესვები გარეთა. შენ უყურებ აქ ზოში რო არის? ფესვებო ვაკეთებ აქ.
იმდენი პური ასე მოდან აღარ ჩანს რას ვაკეთებ, მაგრამ ქვემოთ ძალიან მაგარი ხორციცა. ვაკეთებ კოტლეტებს. ეს ერთი. და ესეც ნახევარი. ასე ერთი და ორი. ეს ასე ორეგანო. და ახლა ცოტა ცხარე ციცაკა ცოტა იმიტომ რომ რავი მე არ გვით აი ასე და ხან ყველაფერს მე ამიტომ არ მოურე აი ასე მოურე ყველაზე ნახტი გზით სტაფილოც აქ მე რა საყვარელი ღარ ამ დროს იკაიობნება რომ გააფუჭებს ამას დაკარგავსო და არაუშავს ითამაშოს ბავშვიაო ნახეთ პოსტა ეს რა არის სტაფილოს გაუკეთე ხახვი ნიორი ხახვი ნიორი პური კვერცხი, მარილი, ორეგანო და წითელი წიწაკა და ვქფული. ესე პური კიდე რა თქმა უნდა. ცოტა დიდებიაც არ ვიღებ, იმიტომ რომ ეს დაბლენდერებულია ძირფასემო. მიყავს დაბლენდება, მიყავს გახეხვა. და აი ასე. ახლა ამას შევაბრაწუნებთ მე და თქვენ და აი ეს კიდე მინდა იმისთვის სახია ეს უნდა გააკეთო მაკარონი მაკარონი ფარშვით მე მინდა ძალიან მაკარონი ფარშვით აი ასე ხა მას შევწოთ მოკლედ მოკლედ ასე შევფასებო ცხიმს დავასხავ სულ ცოტა სიქია გამომდინარე რომ ფიქრობ თვითონ საქმე არის გაუშვებს და დავიწყოთ დალაგება აი ესე ესე კოტლეტიკები გავაკეთოთ არა ძალიან დიდი აკურატული ესე ყვარს კოტლეტები და აკეთებ ხშირად და წერეთ რამდენად ხშირად აკეთებ მე ამას კი მახსოვს ბოლოს როდის გავაკეთე კოტლეტები ხაში არის ზროხა და ორი ნარები ტიპია ეს ცოტა პიურეს გავაკეთებ კიდე იმიტომ რომ თითქმის უკვე მაქვს ანუ კატუფილი მოხაშულია იმის ქმა მინდა რომ კატუფილი მოხაშულია ყველელია კოტლეტებში ჩემი აზრით ყველაზე მთავარი არის რომ კარგად გამოცხდეს დანარჩენი ნუგულში სომი რო არ დარჩეს აი ასე ასეთი კოტლეტიკები გვაქვს ძირფასებო შეიძლება რომ უმეტესად ძროხის ხორცისა ახლა ძალიან ძველი გადის ცხიმი როცა ხორის ხორცი ჭარბობს ხოლმე ან ქონი
ცხემი ძალიან ძნელად გადის ხოლმე ხელიდან ასეთ დროს. გაჩვენებთ. აი, ასე გამოიყურება და აქეთ კიდე დავდგავ ახლა იმას მაკარონს მეორე განკოფილებაზე. ასევე დავდგი. ამას სალსალკე ჯერ ხალხში შევ ხოლმე, მერე ფარს, მერე ამათ საფილოს. ახლა ყველაფერი ერთად შევური და ესე გავაკეთებ. ნახოთ რა გამოვა. ფაიტენი მეორე ამოვატრიალოთ. აი ასე, ცოტა-ცოტა. ვაჩი ბადესალის ბადესალის ო ზოგი მაიონესაც უმატებს. ო ზეცო, მესამე ქვირითო სოდა. მეორე გასოფისო და სავსი. ყველა სავსი რეცეპტია. მოკლედ. გაირკვა. მე როგორც ვიცი, ეგ არის კვერცხი. ხო, კვერცხი. კვერცხი. ისე. ეგ ის მან იგი შეცავდა. ორჯერ მეორე ჯერ ასაგიდა ეს რა გაიშალა ეს ორჯერ ლადა ეს ორჯერ ეს ტოლმისთვის არის ხო ერთხელ ეს ხელები ეს ორი გაგად მოიბრატოს და მერე გად მოატრიალებ. მგონი ჯობია. ია როგორ დამეხმარა. მთელი კორტოფილი დამიჭყრიდა. რა კარგი ბიჭია. რა გენოდა თქვა თვაზლა მაიმოს. ხო, თქვენ ყოველი პარტია კოტლეტის მერე რეცხავთ და ფა, ასე მიჭრო, ისე იკრავს, ისე იკრავს. ანუ მიმწვარია, კი არ იკრავს. და შეგვეღარწო რეცხავ და მე თავიდან. ამას შეურია ცოტა მაიონეზი. აბა ნახოთ კიდევ დაიშლება თუ არა. არ დაი როგორია? აი ასეთია. მაგრამ აი ესე ნაპრალებივით გაუჩდა. მე ხო ხედავთ აი. ნახოთ აბა ის როგორ იქნება. ორებს ძირფადება ლაიფ ჰაქს. იმისთვის რომ არ დაიშალოს ისინი ჭადები მეთქი. კოტლეტები ვუმატებთ მაიონეზს. ან ზეთს, ან რამე ცხიმს. ამას ეტყობა ცხიმი აკლდა. ასე დაგვეშვა, ნახეთ. გადაბრუნებითაც. ბრუნდება, არ იშლება. მაგრამ используют, чтобы пройти трудности жизни, и я с этим согласен. Магазин посевал, моя сегавида дре. Павшеби тарчен, акариан, арцасулан. Пасель дре, ирадо видаки. Эхо цвета тависвене, пазе мовал. Ава санчай, санамес дауне. Ан გათავებულ ვებსის და რამე აი ასეთი და რამე აი ამ დაგვარი რაც შემეძლო მოკლე ფრაგმენტი გადავიღე და ბეგურენ ლაკას უყურებთ. ხა ახლა დავისვენებ. თქვენ როგორ დღე გქონდათ? დაწერეთ კომენტარებში. მე ძალიან როგორ ვიცხად,
ემოციურად დატვირთული დღე მქონდა, თბილი, ტკბილი და აი ასე. ჯერ კიდევ ზერბომარკერებისა და გაზრების პროცესში ვარ და გრძნობის იმ ყველაფერს, რაც დღეს იყო. და იმდენად გადარბანაზე ვიყავი, რომ ახლა ცოტა დრო მიჭირდება. მაგისთვის, რა ვთამაშობდით? აი ამას, საყვარლობა თამაშია. მაგიდის თამაშია და მე ხვალე ერთად ვითამაშობ. გაჩვენებ. ჭადრაკი არა, მაგრამ ძალიან საყვარლობა. აკეთ, აკეთ.